3 2 1. ხმა ჩართულია. ფრაზა, რომელსაც ყველაზე ხშირად გავიგებდით ალბათ თაიმეს ჯგუფის ერთ-ერთი ნამუშევარი ორი ბორბლის გადაღებების დროს. რა ვარ მე თაიმესში? ძალიან ბევრი რამე მართლა. ანუ პირველად აქ როცა მოვედი, ვიყავი წესით და რიგით მსახიობი. მაგრამ გარემოებებისთა გამო აღმოჩნდა, რომ ორი ბორბლის გადაღებებზე საჭირო იყო გრიმიორი. გრიმი, რა არის თავიდან ეგრე ვიყავი, მაგრამ პირველ დღეს მივედი რაღაც ძალიან მომზადებული რაღაც YouTube-ში რაღაცებს ვუყურე, რომ მეთქი იქნება რაღაც ვისწავლო ახალი. არა მართლა ეხლა. ანუ დო და პოსტე გადაიყენე. დო и после. ხან მუშები მუშაობდნენ ჩვენს იმენა ჩვენთან მოდიოდნენ და რაღაც ხერხავდნენ და რაღაც ხმები იყო საშინელი. იმენა ჩვენს ჯინაზეა სულ ეს მტვერი აქ. ვლაგდებით. ხმის ჩასაწერად გვქონდა iPhone-ი, iPhone-ით ვიწერდით ხმას, იქ კამერა რეალურად რომელიც არ იყო გათვლილი იმ რეჟიმში, რომელშიც ჩვენ ვიღებდით, მოგვიწია ფაქტობრივად ყველაფერს ვაკეთებდით პირველად და საკმაოდ რთული იყო ეგ ყველაფერი. ნიკუშა თბება. ხო, გაგებთ. ძალიან სასაგებო, ხო, მაინც ხელი. 18 მთავარი გადაღების დღიდან 4 დღე მთლიანად ჩაგვივარდა. საუბარია ბიჭების და ეკუნას შეხვედრაზე. საუბარია კიდევ რაღაც ჩხუბის მომენტებზე. საერთოდ მთლიანი მასალა მივიტანეთ სახლში, შევხედეთ. არ მოგვეწონა, მოგვინდა რომ ყოფილიყო იგივე დონის, რა დონისაცაც არის დანარჩენი და გადავიღეთ მთლიანად თავიდან ეს დღეები. ოი, ჩარში არის ბიჭო. რა მოხდება, რა მოხდება? სა? მე მაგაში. ვიღებთ საღამოს კადრებს. საკმაოდ საინტერესო გადაღება არის, აქ დაინახეთ ახლა. სადა? მონიკაი. აღმოჩნდა ისე, რომ ხმაც საჭირო იყო ფილმისთვის და იმისთა გამო, რომ ძალიან ცოტანი ვიყავით თაიმენსში იმ პერიოდში გადაღებებზე და ყველას თავის საქმე ჰქონდა, აუცილებელი იყო ვიღაცას შეეთავზებინა პარალელურად, ასე ვთქვათ, ხმის დამჭერის ფუნქცია. ანუ მე ცოტა დაბალი ვარ. იმას უთხარი, ხო წამოხვალ თუ? უკვე დავიღე. ეხლა ძალიან კარგად იდექით სიმეტრიულად რაღაცა დამოვიდა. გამოვიდა ის გვარი არ მოიგება. ესე უნდა იყოს. ხო, ხო, ესე უნდა და. აი შოთა უნდა იყოს ძმაო. ეს იყო რესტორნის კადრი და მეგობრების კადრი, სადაც მე ამ ყველაფრის გარდა ეპიზოდურ როლშიც ვიღებდი მონაწილეობას და გრიმის კეთებასთან, ხმის დაჭერასთან ერთად, რეკვიზიტების მოგონებასთან ერთად მიწევდა თამაში. ესე არ გავიცი რა ეხლა უკვე კოსტას ისტორიაზე ვყოლით. ნუ დავაყურე? როგორ დავყოლე? მუსიკა შევყრა. და რომანტიკული ის როდესაც იყო რომ დაგვიბორდა ესე იგი. მოისა, მოისა. აუ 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 აუ. დასტიკა? გამარჯვება გადაღებებმა წარმატების შაი არა? მე ძალიან სერიოზული ვერი მქონდა.